რომელიც ყოველას თქვენ თან არის ლუკა პლონი და გიო. Hello guys. ეს გიო არ იყო მე მომი შემარხზე არასდროს. ან მე მგონი წინა ვიდეოში იყავი ბრავლ სტარზე. მოდა გიო მიყიდე დღეს ისეთი მაგარი სკინი. დღეს ვიდეოზე მიხვდით რომ შენავალთ 30000 თაზე. ეხა მოდით ერთი ხელი ვითამაშოთ და მე უკვე დავიწყებთ თასების სერიოზულ და თამატებას. და რატომ უჩანს მაგას ტრუსიკები? Шави. Я был ихос. Намапия. Ау, рави. Ихос. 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 Эмапи ихос. Эмапи ихос. Ихос, хо. Винавихо. Рави, რომელიც კარგი თამაშობს. Ихос. Ау, ара, тюбя, убрать всё сразу თავედით тасებზე. О, ესე. Дезе ხო? Ам დაბალი აიღეთ წავედით რა. ა დაბალიენია 30000 მჭირდება მეტი არა 3 მოგება დაახლოებით. კაი მიდი. მიდი, წავედა. ვაი ბრალბოლი. ხოს. არა იყოს ეს ფოტო. ბრალბოლია. ანუ კაი. არ ვიცი წინა ვიდეო 20000-ზე რო ავედი როდის გადავიღე, მაგრამ პლეილისტი ბრალ სტარზე იქნება მარჯვენა ზემოთა კუთხეში. წავიდი რა მასალა შენი ვიდეო ნახე თავში აკეთე. ანდე დაჩემა მე ხომ მომხდება. ხო ხო. ნა ნა ნა. ჩვენ. აი რა ძბავსია, რაღაც ნოუნეიმია. როგორც ანუ იქნებ ყოველ ბრავ სტარის ვიდეოს სკოლაში არ გადავიღებ, მაგრამ ეგრე ხდება რომ მანდაც სკოლაში ხდება ყველაზე საინტერესო. მე ვაყურებინე. აქ შოთი კომიზის კიდე, მაგასაც არ იცნობ. ბაია ბაბა ერთი ჩავერუნ ძაი ახლა მეც გამომძახებენ დაწეში ოპა ვინ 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 მე ვამე აა ხო დამოუწყა აბა ყავა სიარული რო შეიძლება. ეხა მე ვიქნები უყურეთ დაუმწერებო. აი მოხდა. აი გაიქე თმაში. სწორად აღვაგე. ეგ ეგ ეგ. აი სწორად ვისავირებ მე. ანჯულოთ თამაშავ. მე რატოიე ტიკეტი. არ ვიცი მას. ობოტები არიან მოგეთ. ოპა ობოტები. ანუ დაბაზრო თამაშობთ? მოდი რა. გიოს ასე არ ხიქონდა, მაგრამ არ ამგონია რომ კაზრი იყოს დატოება ლინკში თუ გიოს უნდა. არ ხი რო გქონდა. აი. არ უნდა. ხო შენ ხმა მე მგონი ცოტა დაბალზე. ვაი. აი, აქ ის შემოვიდა რა ქვია, ჯაშ. აბა. ა დუა. ისე წავაგოთ ეს წარმოიდგინე. ნავი არ ამგონია. ნახოთ. ორივე ისა ახლოა ძმა. რანდომი როგორ ეჩა. მაგრამ სამი სირთულის ბოტები არსებობს, იცი? ჩვენს კი მაგარი მოხდა. ხო. იმაიც მოკლა. ერთი მოკლა. ვა. ეს გიოს ხმაც არის მე ცოტა. აი. აუ, ოპა, ეპიკი. მე რა ერი. აუ, მიდი რა. ზუნ ცოტაც გვინდა მეგობრებო და 30000-ზე ავალ. ამდენი ხნის მე. ასევე გამოიწერეთ არხი და ლაიკეთ ვიდეო. ჩემი მიზანია ამ წლის დასასრულამდე ვაგრო 750 გამომწერი. და subscribe for els. თორემ მასწავლებელი დაგხვდები. აბა.
750. Მიდი შედი უკვე. სადარიან. შენთან შედი ჩემთან. ო, ეყავაგეს ყორედი. აუშა. ანუ ბრავ სტაციც უკვე ხშირად არის ხოლმე გამომწერებო. ზარია. გაზე დაიდება ვიდეოები და რაღაცა. ანუ ჯერ არ მინდა დავასპოილერო დიდად, მაგრამ ბრავ სტაცი კი დაბრუნდა, ასე რომ ვთქვათ. კი შუათა დაიდება. კი შუათა დაიდება, მაგრამ ანუ რომელზე, რომელ თამაშზე დაიდება და ოი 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 რა მოხდება ეგ არ. ტიკი ტიკი ტიკი. დათყრი დათყრი დათყრი. ფარი ფარი ფარი. ორ როკინი ხარაზი არა ხარა როგორ მოხდე რა ივის მომკლე ანუ სტო მოხდა კაი და იქნება და დაარები მე დაარები აუ ერთი ავიდეო 30000-ზე და მეტი არაფერი არ მინდა კაი ყოფში შევა მართლა 50 რაღაცაში 100 რაღაცაში ბოტები არიან 14 წუთში უნდა მოვაწყოთ რა 14 წუთში მამა მოვას ვა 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 ოპა აუ რატომ მოყალი ეს კაი წავიდა აქრე ხა ავიქაჩოთ ელ ვოი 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 მოყალი ორა არის, კაი შევიცვლიე წუთს. რეგიონი ეთქარია. არა, არა. მაღაზი მყავს, დაბალი თამაში. კაი, ლარი და ლოისავია. ანუ სასროლი. ვა. კიდე? აა, ეპიკებია. სამი ეპიკი და მე სუპერ ეს და ეპიკს ვერ ვიტან. სამა ეპიკი. სუპერ რეიჯი, ა სუპერ რეიჯი არა, კომუნიკებია ჩემი. ხო, რეიჯობია. რეისრო ხედავ ეგრე არ წხს როცა ეპიკია აი ეპიკი ერთი ლეგენდარი და ეპიკი შეიძლება მიტიკეს გადაგიყოს გეგონა ხო აუ პროები არიან პრო პლეიერები კაი ჩვენს პროები ვართ უნდა ვიყოთ მაგიტოქია ლუკა ბრო ო წედავსებად ჩვენ ვეპენი თამაშობთ ახლა და ასე გინდათ ვეპენსაც გეტყვით რომელია, მაგრამ მარტო 50 ლაიქზე. Like and subscribe. ეგ ვიდეო თუ აგროს 50 ლაიქს, ლინკს დავდებ გამომწერებო. აუ, მაგა. ლინკს დავდებ, რომ გადმოწეროთ ეგ ვეპენი. სახელს არ გეტყვით, მაინც. ძალიან კარგი ლინკია, ლინკი თუ ვაიპი. ხო რა, ვეპენი, ვეპენი. ვეპენი. იმიტომ რომ მე ხა ბრასტოს თამაშობ თორი, ეგრეც კარ, ეგრეც რაღაცა წარჭერა. მე ვერს აქ დაჭერილი, მაგრამ. ხო. მე ვთამაშობ კარგად. და მე ხა. აუ, დასულ ვაგებ რა. არა. ემბენის ყოების თან გადაგიცავს. ნეტავ. როგორ აუძილი აზე არა. აუ, კარგად. შენიგიო. იქ შეიძლება სადაც ის. რა ქვია იმათ? ფოთქვის. მაგრამ უნდა დავწყდე არა აზრი არა, კარგი ვარ. კარგი, აზე არა. ე რა, სულს მე სამი ადგილას სტატო გავდივარ. ახლა რა, ანუ ეს ძალიან ცივი პრობლემაა მე სხვა. თან სულ მე სამი ადგილას გავდივარ. აუ, გრომსაუბრობა მე. ვის? გრომზე შეიძლება დაცვალო, ანუ რაღაც კაი პრობლემა. გრომი და მე. აი, დაბალი თან რომ სამზე გრომს იყო. აუ, რავი, ე ჯანეც ავიღებ. ხო, გითხარით ჯანეც. აჰა. ეხა ველოდებით სანამ დაიწყება და subscribe-ით კიდევ ერთხელ მეორე ყოველ წუთს გაახსენებთ. ანუ კიდევ ერთხელ მე მაგრამ ლინკს აღწერაშიც დავწერ თუ ეს ვიდეო აგროვს 50 ლაიქს ლინკს დავტოვებ VPN-ზე. არა, რაღაც ვიდეოები 50-ს აგროვებ. ერთ ვიდეო 100 ლაიქზე მეტი აქვს, მაგრამ პოპულარული არა და მაგითო. ნაფსე. პრობლემები არიან. ნუ ეგრე 2000 რა ვიმატოთ, კაი ხანი ვერა ვარ. მე სამე მეორე ადგილი. სო და მე ხდა. არა. ოპა. აუ, მოწვე გავხვდი და მე.
გასავ, გასავ. აუ, всё, დაგვარ, დაგვარ. ერთ დარჩიაში. ოპა. დარჩენი იყავი გავაკლავი. კაი, გადახტებოდა ისედაც. აუ, მე მომკლავს ეს. მარტო ჩემი. მოჩვას რა იქ მაიმული. ხვარდავთ ხდე, ხვარ გავფინდე. არა, არა. აუ, მომიწევს. ანუ კრიტიკულ შემთხვევაში გავფინდები. შიო კრიტიკული შემთხვევაა. არა, არა. გადა. კრიტიკული შემთხვევაა. ბლია, დრაგინა. დოტყი, დოტყი, დოტყი. გიო, ეცადე ნუ არ მოიყვანო აქ რა, განაწილებულად ვიარო. თუ იმალებით. შო ვიკემპერებს ოთახნით. კემპერობა ცუდია. არასოდეს არ იმკემპეროთ, მაგრამ ეგეთ შემთხვევაში როცა ძალიან ძალიან მე და 30000-ი. ტიმერობა ხო ცუდი არა? Ну, ტიმერობა ეხლა როგორ როგორ, მაგრამ მე არ ვტიმერობ, იმიტომ მე არ მიყვარს მაგალითად. აუ, სადაა ესე? მუხალატობენ ხოლმე. პროუტი სადაა? ოპა, ვიპოვე. აუ, რითვერე მოვიდა მეორე ადგილი რა. აუ, მიშოლი. აუ, ვილოა აქ იქთან, ვილოა იქა. აა, რავი, არა, 10 არა. ვა, მოკლა. აუ, ხა ერთი დარჩა და კიდე 4 დარჩა, ბიჭო, გარბის და გარბის. 4 გუნდია კიდე, რამდენი მრავლერი მოს. ერთი ტყუია, ერთი ტყუია დარჩა. ეგა მოყალი. 3 გუნდია, უკთხო, ერთი გუნდი მოკლეს. Yes. მარა მაინც კიდე მოგვიწევს ერთი ხელი, აუ, 9 წუთში აზარი. ხა, მიდი, მიდი. ერთი. ვერ ვასწრებ. აი, არა. აუ, ერთი მოასწარე. კაი მაინც. მე ვაცილი. ნუ აი, ცირა. Там вот там вот дали, дали, дали. Мы сейчас имас рагаться. А. Амбер. Опа. Гиве тактики тфу мушаут ра. Сацалке раган гони кайкеба, вот сацалке ше. Ми ме сураша, кайге, шен дагаза. Кай. Мара шен ни. Арада ме онда расауде. Ара ме ме имторашау, исети вар да ме. Ану хора гром сакмаут. აუ, შემი კაი. არა, ძმა, მოვიდე, მოვიდე, ტელი მოვიდე. ესეთი ცივი ბრაულერი ის არ არის, ხარო. დაგვერხეს. მეორე ადგილი მაინც რა. აი, რაღაც ცოტა დაგვიანებით ის ისა ტყუებს. მიდი, მიდი. გატახე. აუ, არა, იქ ანჯელოა. დატყლი, დატყლი. აუ, სიან ჩადოქმებია. როგორ გამაკლა ერთი ტყუ? ძალიან მალე აზარი, ვერ ვასწრებ. 8 წუთში, 7 წუთში. მე ხო შეგეტია მისთვის. ვაი, მე მარა ხა გაჩნდები და შეგამჩნევენ. ვაი, ვაი, ვაი. შოუტი, შოუტი. ერთი არის. აუ, ის ფარი აქ იმას. აუ, აუაცი, ეგა მოკლა. მესტრებდაო. მაქს, მაქს, არა, მაქსი არა. მოდი აქ, აა, მოდი აქ. გაიხმარა თუ? არა, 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 დაში, დაში. ვაი, ვაი, აუ, ეხა არ, ფუ, გადავს. მიდით რა. მოდი დაიჩერება. აუ, კატა. გადი, შოკი, შოკი, გადი, შოკი. Yes. აუ, აუცი, შეხოვი დავაჭირე. უი მე. ნო. არაფერი, არაფერი. ხილა. მომკლეს. არა, ხო. უთვეთ. მინა სნაიპერი ფალოთე. აუ, რა მეზილა ეგ ანჯელო. აუ, რა სიძილევდი. მაქსი რო ყოდა. ესი გამარცხების გამო მოიგენ ისე წააგებნენ. კაი, ერთი მე მგონი. ერთი მაკლია. 4000 მაკლია. ოპა, ეს ვიურა. ჰა? მაგრამ ჯანკერო თამაშობ მომთან. არა, ეხა კარგად ვიყავთ, ა. კაი ტაქტიკა გვაქვს, მე დაგიოს. ფასებსაც ამატებს ხოლმე. ხუთი, სადღაც ხუთი წუთი. მათი ოპა. ოვა, მოასე. უნდა მოას. შენ ვუ თუ მოკლები დაკაზე, შენი, შენი, შენი კორიერა დაკაზე. ჩემი კურიერა მოკლე. ვაი, ვაი. ეს პრობლემაა.
კოლეჯზე რა მაგარი სკინია ისე ეგ. აუ გაჭენდა მიშველებს. მე არ გამიჭედა ეხლა. აუ მივხვდი. მე მგონი ჭედას ხო, აი მასიური მასში მიდიხა რა. ლარი ვარ მგონი. ანუ FPS-ი ვარდება. ლარი ვარ. ვაი ვაი ვაი. შენ ოფკორ დარჩი. აი რამა შენ შეუტოვდი და ჩავაკლავდი. აუ რამდენიმე ჯია. ხო, ჩესტერს. ჩესტერი არ ყავს ესე. არა, არა. ხა ჩესტერი ჩემზე არის. შურვა დადო ზარია. ხო რა. არა, არა, არა. ეთქი გავო, გავო. წადი, წადი, ჩესტერს, წადი. წავა, წავა, წავა. ეკიდან ზემოდან, ზემოდან. ვაი, ვაი. იცის, იცის. გადა. ერთი ტყვი გაგა. აუ, აშურს წავედი. ეხა აქეთ იქით რო ვარბენინო არ მინდა. არა, არა. ხო, ორი, ორი. ორი გუნდი გთხო რა არის? ოპა. ჩატმალეიგა. კлау. დაწმუნებული ხარ? Yes, yes. უბრალოდ თავში დაიო. უი მე. მოვიგეთ, მოვიგეთ, მოჭენე მოვიგეთ. არ ვიცი, შეიძლება. ბანკებია, ბანკებია, აი ხომ, აი გავისკავ. 30000 გელოცავ ლეკა. ო, მე გელოცავ. ხა, 30000 დავდო. ხო. ხოი ზადეთ ხაო, მოკა. ლაი. არა, არა, აი არა ფერ დაიკიდე. ლიუს. Let's go. Let's go. გოგოებს შეხედეთ. გოგოებს შეხედეთ. გოგოებს და ჩვენ 30000-ზე ავედი. 30000-ზე არიყავი? არა. გამოწერებო ავედი. ლეგი დარი. იო. მე ხსნი. და რა მახსენები ხო? არა, არა, არა. და ძაფი. იო. და ძაფი. მე. აა, გო, 1000 კოი. 1000 კოი. მე კი გოხსენი. ოი მე. ბოშობა, ბოშობა, ბოშობა. ყველა ბრალერი მყავს ოფიციალურად. ყველა ბრალერი მყავს ოფიციალურად. Let's go. Oi me. Oi me. Კიდე, კიდე. რა? კიდე. ე. აი. ეს აიღე, ეს აიღე. დაიცადე. Oi me, ხა, ხა. ეს აიღე. Oi me. ო, ვიღებ რა ერთს ხო? Oi me. ეს ლეონის განა ვიღებ. რა ლეონი? Oi me. მე კი გახსენი, ყველა ბრალერი მყავს ოფიციალურად. ათისი, ლეჯი და 1000 კრედიტი დაუდო. ლეონის კარდა ვიღე ფოცალე. ლეონის სადა ბლეა. ა. ოპა. ბოშო, ბოშო. კი. დამწამეორე. დამწამეორეს გადავედი. გელოც, ოპა, ფონი. გელოცავ ლუკა. Yes. აუცილებლად. აუცილებლად უნდა ალეკო. აუცილებლად დავალაიკოთ. გამოვიწეროთ არხი, აი აუცილებლად. დღეს გავხსენი ყველა ბრაულერი. ოფიციალურად ყველა ბრაულერი გახსნილია. 50 ლაიკი ავაგროთ. 2 წანი. ლინკს როგორ ვთქვი, დაგიტოვებთ. თქვენთან იყო ლუკა პრერანი, გიო მეთავაშებო და აქ ჩემს გვერდი ცოტი კოიცდა და ყველას ნახვამდის. ნახვამდის.